ნანახიარი საქართველოსი წერი ტრიხოლკუსის გვარის ეს იგივე გვარია რაც იაპონური კრაზანა ანუ ჩვენი ენდემური სახეობა რომელიც საქართველოსია პარაზიტი რომელიც აპარაზიტებს ფაროსანას კვერცხებს თუმცა ეს ერთეული შემთხვევებია და საჯარო არის ამ მიმართულებით სამეცნიერო კვლევების გაგრძელება თუ რამდენად გამრავლდება ხელოვნურად ეს მავნებელი და შემდეგ ბუნებაში გავშვების შემდეგ როგორ დაასინიანებს ამ პარაზიტებს ანასეულში ეს სამუშოები ფაქტურად დაწყებული არის უკვე შეძლებული არის ხელსაწყოები აპარატურა რომელიც საჯარო არის პარაზიტების ხელოვნურად გამრავლებისათვის და ალბათ მომავალ წელს უკვე პრაქტიკულად დაიწყებთ ამ საკითხების შესწავლას